გამარჯობა, მე ნიკა, მქვია და გაგაცნობთ ფინანსური სამყაროს საინტერესო ახალ ამბებს. ამ კვირაში ვისაუბრებ დიდი ბანკების კვარტალურ შედეგებზე, ასევე ვახსენებთ United Health Group-ის ფინანსურ შედეგებსაც და ბოლოს განვიხილავთ თუ რამ გამოიწვია ამერიკული ავიახაზების აქციების ფასზე და წინა კვირის განმავლობაში. პირველი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება ამერიკულ ბანკებს. წინა კვირაში საკუთარი კვარტალური შედეგები გამოაქვეყნეს ძალიან ფერმა ბანკმა პარასკევს. ისეთმა ბანკებმა, როგორც იყო მაგალითად JP Morgan, Bank of America, Wells Fargo, ძალიან კარგი შედეგები აჩვენეს. მოლოდინზე უკეთესი შემოსავლები და მოგება თითო აქციაზე გამოაცხადეს. ერთადერთი გამონაკლისი, რომელმაც არც თუ ისე კარგი შედეგი აჩვენა, იყო City Group-ი, რომლის მოგებაც თითო აქციაზე ჩამორჩებოდა ანალიტიკოსების მოლოდინებს. რეალურად ასეთი კარგი შედეგების მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი იყო გაზრდილი საპროცენტო განაკვეთები, რაც რა თქმა უნდა ბანკების მოგებაზეც კარგად აისახა. თუმცა აქ უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ მიუხედავად ასეთი ძლიერი შედეგებისა, ბანკების აქციები ძალიან არ გაზრდილა. საშუალოდ დაახლოებით 2.5%-იანი ზრდა დააფიქსირეს ბანკებმა პარასკევს. ამისი ახსნა შეიძლება იმ ფაქტორით, რომ როდესაც მენეჯმენტი საუბრობდა მოლოდინებზე, მათ ახსენეს, რომ ჯერ ისევ ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს, რომელმაც შეიძლება ეკონომიკას რისკი შეუქმნას, მაგალითად ინფლაციის დაბრუნება, რუსეთ-უკრაინის ომი და შესაბამისად ცოტა პესიმისტურად უყურებენ მომავალს, ფიქრობენ, რომ ამერიკაში შედარებით ზუსტი რეცესია მაინც იქნება და სწორედ ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ ბანკების აქციები ძლიერად არ გაზრდილა. შემდეგი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება უკვე United Health Groups, რომელიც ამერიკის ჯანდაცვის სექტორიდან ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანიაა. United Health-საც წინა კვირაში საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ჰქონდა. მათ საკმაოდ კარგი შედეგები გამოაქვეყნეს. მათი მოგება თითო აქციაზე აღემატებოდა ანალიტიკოსების მოლოდინს და შეადგინა $5.34, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით დაახლოებით 25%-იანი ზრდა არის. რა თქმა უნდა, ამ კვარტალურ შედეგებს დიდი გავლენა აქციების ფასზე მიმდინარე კვირაში არ ქონია. თითქმის იგივე ნიშნულზე არის აქციების ფასი, თუმცა უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ დიდ საინვესტიციო ბანკებს საკმაოდ კარგი მოლოდინები აქვთ ჯანდაცვის სექტორთან დაკავშირებით მიმდინარე წელს და შეიძლება გარკვეულწილად კარგი მომენტიც იყოს ამ აქციებში ინვესტირებისთვის. წინა კვირაში საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ავიახაზებმაც დაიწყეს. მაგალითად, საკუთარი ერნინგების გამოცხადება წინა კვირაში ჰქონდა Delta Airlines. კომპანიის შემოსავლები შეადგენდა $13.4 მილიარდს, როდესაც მოლოდინი და პროგნოზი მხოლოდ $12.2 მილიარდი იყო, ან დაახლოებით $1.2 მილიარდით უფრო მეტი შემოსავლები მიიღო კომპანიამ. და საკმაოდ კარგი მოლოდინებიც არსებობს, რომ მოგზაურობა და ფრენები საკმაოდ სწრაფი ტემპებით აღდგება და განვითარდება. შედეგად Delta Airlines აქციები კვირის განმავლობაში დაახლოებით 6% გაიზარდა, თუმცა უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ რამდენიმე ავიახაზმა წინასწარ გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ ისინი ძალიან კარგ კვარტალურ შედეგებს გამოაცხადებენ, ბევრად უფრო მაღალს, ვიდრე მოლოდინი იყო, და მაგალითად ასეთი კომპანიები იყვნენ American Airlines, ასევე United Airlines, და ამ ორივე კომპანიის აქციები კვირის განმავლობაში დაახლოებით 20-20%-ით გაიზარდა. სულ ეს იყო მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ ამ ვიდეოში განხილული ახალი ამბები არ არის ფინანსური რჩევა, ამიტომ აუცილებლად ჩაატარეთ საკუთარი კვლევები აქციებში ინვესტირების წინ. ამავდროულად, თუ თქვენ დაინტერესებული ხართ აქციებით, ETF-ებით და ინვესტირებით, ამაში თქვენ საქართველოს ბანკის mobile bank-ის ინვესტიციების მოდული დაგეხმარებათ და ბოლოს მინდა გთხოვოთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის არხი, რომ არ გამოგჩეთ საინტერესო ახალი ამბების შემდეგ კვირაშიც. აბა, შემდეგ ორ შაბათამდე.